გამარჯობა საქართველო, მინდა გახაროთ, რომ ამერიკაში კომპანია უკვე დარეგისტრირებულია, სააქციო საზოგადოება Luxium America. დრო არის ხალხის ერთობა გადავიყვანოთ შემდეგ ეტაპზე. და ეს შემდეგი ეტაპი არის Luxium-ში შემოერთება. ბევრი ვერ იგებს რა არის Luxium-ი და ძალიან მარტივად აგიხსნით. ჩვენ ვსაუბრობთ ათასობით კომპანიის ანალიზზე, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ პირადად. ჩვენ ვსაუბრობთ ასობით ექსპერტთან გავლილ პროექტზე და დახვეწილ პროექტზე. და მოკლე ანამნეზი ამ ყველაფრის არის ის, რომ Luxium-ი არის ყველაზე ძლიერი ფულის ერთეული მსოფლიოში. როდესაც ის გაეშვება, მას ვერ შეაჩერებენ. და რატომ? იმიტომ რომ პირველი ფულია მსოფლიოში, რომელსაც ფასწარმოქმნის ალგორითმი აქვს ჩაშენებული ბლოკჩეინში. და ბლოკჩეინი არის სისტემა, რომელსაც ვერც ერთი ჰაკერთა ჯგუფი ვერაფერს ვერ უშვება. ამიტომაც არის ბიტკოინი და სხვა კრიპტოვალუტები ვერ შეაჩერეს. ერთადერთი რასაც უკეთებენ ამ კრიპტოვალუტებს არის ფასის მანიპულაცია. ამას მიაღწიეს. და მილიონობით ადამიანი კარგავს ფულს. ამიტომ ჩვენ რა გავაკეთეთ, რომ ფასწარმოქმნა მივანდეთ სრულებით უსულო საგანს და არა ბაზრის თამაშებს. ანუ ფასწარმოქმნა ჩათვალეთ, რომ ჩაინტეგრირებული ყოფილიყო ბიტკოინში. ბიტკოინი შექმნა 2009 წელს, ისედაც უნიკალური ტექნოლოგია დადო და ამ ყველაფერს ვერ განსაზღვრავდა. ანუ წარმოგიდგენთ, ბიტკოინი რო გამოსულიყო თავისი საკუთარი ფასწარმოქმნის სისტემით შიგნით. ანუ მას რო არ ჭირდებოდეს არც ბაზრის მანიპულაციები, არც ბირჟები, არც მიწოდება მოთხოვნის მოძველებული სისტემა და ასე შემდეგ. ასე რომ ბიტკოინზე უკეთესი პროდუქტი რას ნიშნავს? რომ ეს არის მომავლის ფული, შემდეგი თაობის ფული, რომელიც გულისხმობს სრულებით ჩამოშორებას ადამიანური ფაქტორის, ადამიანური ემოციების და მანიპულაციებისგან. აი ამიტომ არის Luxium-ი მომავლის ფული. ასე რომ წარმოიდგინეთ, ჩვენ შეგვიძლია პარალელი გავალოთ. მე არ მაქვს უფლება საუბრის Luxium-ი რა ფასზე გავა ხვალდაზეგ. იურიდიულად აკრძალული მაქვს ამის საუბრის, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ იყოს ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტი მსოფლიოში. ჩვენ შეგვიძლია პარალელები გავავლოთ ბიტკოინის ისტორიაზე, ნებისმიერ სხვა წარმატებული ქოინის ისტორიაზე. ბიტკოინი ღირდა ადრე 10 ცენტი და დღეს არის 95-96 000 დოლარი. ასე რომ ვინც ბიტკოინი შეიძინა დაბალ ფასში, ის დღეს მილიონერია, მულტიმილიონერია, ზოგი მილიარდერია. რა თქმა უნდა, უმრავლესობამ არ დაიტოვა ბიტკოინი, იმიტომ რომ მაშინ არ სჯეროდათ მათ. დღეს უკვე ეს ცოდნა გვაქვს, რა არის კრიპტოვალუტა, რა არის ბლოკჩეინი და ამ ყველაფრის დასაწყისში როცა ხართ, წარმოგიდგენთ, პროექტის წარმატების შემთხვევაში რამხელა შედეგზე გავდივართ. ამიტომ დავიწყეთ ჩვენ საქართველოდან. ამიტომ გვინდა რომ მათ რაც შეიძლება ბევრ ქართველს ქონდეს Luxium-ი ხელში. რაც შეიძლება დიდი რაოდენობით, რომ საქართველო იყოს ფუძემდებელი მათ შორის შედეგობრივად, ანუ ხელში ჭერით ამ Luxium-ის დიდი რაოდენობის. აი ეს არის Luxium-ი. სანამ დრო არის, გახდით ის ადამიანი, რომელიც ერთობის ნაპერწკალს შექმნის საქართველოში, რაც ყველაზე მთავარი პრობლემაა დღეს ქვეყანაში. ასე რომ გადაწყვიტეთ, თქვენ გნებავთ დარჩენა ერთი და იგივე წარსულში, აწლეულების მიერ შექმნილ მდიდრების წარსულში, თუ თქვენს მომავალში, თქვენი ოჯახის მომავალში გადახვიდეთ უკვე დღეს. Luxium-ი გაშვება იგეგმება 2028 წლიდან, მესმის რომ პერიოდი ჭირდება ამ ყველაფერს, მაგრამ ჩვენ პარალელურად გავალოთ იმას, რომ დღეს Luxium-ი რო ღირს მაგალითად 9 ფრანკი, ეს არის დაახლოებით 32 ლარი, 4-5 თვის წინ ის ღირდა 1 ფრანკი. ასე რომ ეს მოცემულობა გვაქვს დღეს. ესეთი მაგარი ინფორმაცია გაქვთ დღეს.